ბელგიელი ტოპმოდელი ლეილან დაბირაბე საქართველოშია. Მან ძველ თბილისში გადაღებული ფოტო ახლახან ინსტაგრამის გვერდზე გამოაქვეყნა. ვიქტორიას სეკრეტის ერთ-ერთი ცნობილი სახე აღნიშნავს, რომ ახალი ქვეყანა აღმოაჩინა. Ჰქონდა საშუალება, რომ შემეგროვებინა ახალი მოგონებები ახალ ქვეყანაში, საქართველოში. Დააწერა ულამაზესმა მოდელმა ფოტოებს. Სოფლიოში აღიარებული ქართველი დიზაინერი დავით კომახიძე, რომელსაც მოდის სფეროში დეივიდ კომას სახელით ვიცნობთ, თბილისში იმყოფებოდა. Fortuna Gym ექსკლუზიურად მოიპოვა ფოტო, რომელიც სოცქსელებში მცირე ხნით გავრცელდა. ფოტოზე ამოვიცანით ტერმინალის დირექტორი ჯინო დოლინი, რომელიც დევიდ კომასთან ერთად არის გადაღებული თბილისში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ხიდის ფონზე. დევიდ კომას ჩამოსვლის მიზეზი უცნობია. ქართველი დიზაინერი, რომელიც 2013-2017 წლებში მაგლერის კრეატიული დირექტორი გახლდათ, თავისი ბრენდის დევიდ კომას დიდ ბრიტანეთში დაფუძნების შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სახეა მოდის სფეროში. მის სამოს ირგებენ მსოფლიო ვარსკვლავები ჯენიფერ ლოპესიდან დაწყებული ივანკა ტრამპით დასრულებული. 26 ოქტომბერს ფორმულაზე პოპულარული სერიალის ჩემი ცოლის და ქალების ახალი სეზონი დაიწყება. მაყურებელი დიდი ენთუზიაზმით ელოდება, როგორ გაგრძელდება მისი გმირების ცხოვრება. ახალ ანონსში ჩანს, რომ კატოს ახალი თაყვანისმცემელი ჰყავს. ბაქარი ფიქტიურ ცოლს ღალატს უკრძალავს, ხოლო ქეთი და ზაზა იმაზე მსჯელობენ, როგორ მიიღებს საზოგადოება მათ შერიგებას.